იდეა დაარსების შესახებ, ანუ კონცეფციის შესახებ გაჩნდა 2007 წელს. გამომდინარე იქედან, რომ ბაზარზე არ არსებობდა მსგავსი პროდუქტი, რასაც ვეძახით ამ ნატურალურ ნაყენს და 2008 წელს გაიხსნა პირველი ლუკა პოლარე 25 კვადრატულ მეტრ ფარჩი. Პირველად ინვესტიცია იმ პერიოდში იყო დაახლოებით $50,000 ფარგლებში. ლუკა პოლარე არის 100% ქართული წარმოება, ყველა პროდუქცია, რომელსაც ხედავთ ჩვენთან მზაპროდუქცია მაღაზიაში, ეს არის ნაყენი, არის საცხობი თუ საკონდიტრო პროდუქტები, მზადდება ადგილობრივად, ადგილობრივ ბაზარზე. მენეჯმენტიც ყავს 100% ქართული. ეს არის ბრენდი, არის იმისთვის, რომ გავრცელოს ბედნიერება. ჩვენ ესე ვეძახით ამას, ეს არის ჩვენი მისია. ეხლა გვაქვს უკვე 60-ზე მეტი სახეობის ნაყინი, ყოველწლიურად საშუალოდ ვამატებთ 5-6 სახეობის ნაყინს. თავის დროზე 2008 წელს, როდესაც დაიწყო ოპერირება, პირველმა მაღაზიამ იყო დაახლოებით 15 სახეობის ნაყინი და ამის შემდეგ უკვე პერმანენტულად იზრდება ნაყინის სახეობები. უმეტესად ნედლეულს, ან მასალებს, რასაც ჩვენ ვიყენებთ, ვცდილობთ, რომ შევიძინოთ საქართველოს ბაზარზე. ჩვენ არ ვიყენებთ დანამატებს, კონსერვანტებს, ემულგატორებს, გემოს და ფერის გასაუმჯობესებლად. არის გარკვეული პროდუქცია, რომელიც შემოგვაქვს უცხოეთიდან, ნაწილობრივ იმპორტზე ვართ დამოკიდებული, თუმცა ვცდილობთ, რომ ქართულ წარმოებას, სხვა წარმოებებს ხელი შეუწყოთ და ყველაფერი შევიძინოთ ადგილობრივ ბაზარზე. საქართველოში იწარმოება საკმაოდ ბევრი ინდუსტრიული ნაყინი, თუმცა ეს არ არის ის ნაყინი, რაც ჩვენ გვაქვს. ანუ ჩვენ გვაქვს ჯელატო, ეგრეთ წოდებული ჯელატო, რომელიც მზადდება ნატურალური ინგრედიენტებისგან. სყავა არის გამორჩეული პროდუქტი ასევე ჩვენთან. ეს არის 100% არაბიკა, შედგება 8 მარცვლისგან და იხალება სპეციალურად ლუკა პოლარესთვის გერმანიაში და შემდეგ ჩამოდის ჩვენთან. გარდა ამისა, ჩვენ სტუმრებს ვთავაზობთ კრუასანებს, რომელიც სხვა ადგილზე, სადაც ამოვიყენებთ ასევე 100% ნატურალურ ინგრედიენტებს. ჩინაყინებს აქვს პრინციპში ერთი ფასი, თუ არ გავითვალისწინებთ პრემიუმ ნაყინს. ეს არის, ანუ ძირითადად ნაყინების ფასი არის 3 ლარი და 40 თეთრი. ზამთრის პერიოდში დასაქმებული ყავს დაახლოებით 200 ადამიანი, ხოლო ზაფხულის პერიოდში ეს რაოდენობა 300 ადამიანამდე ადის. გარდა ამისა, ჩვენ დანერგილი გვაქვს ჰასპის სტანდარტები, რომლის მიხედვითაც ჩვენი წარმოება და ჩვენი მაღაზიები ოპერირებენ. ამისთვის შექმნილია სპეციალური ჯგუფი, რომელიც ამას აკონტროლებს და შექმნილი გვაქვს სპეციალური პროცედურები. ეს არის საერთაშორისო სტანდარტი, რომელიც ჩვენთან უკვე წლების განმავლობაში მოქმედებს. ამ ეტაპზე წარმოდგენილი ვართ 17 ფილიალით, აქედან 12 არის თბილისში, ხოლო 5 არის აჭარის რეგიონში. წელს დაგეგმილია რამდენიმე ფილიალის გახსნა. გვინდა ახალი საწარმო საშენება. ჩვენი ვარაუდით უკვე 2022 წლისთვის უნდა გქონდეს ახალი საწარმო თავის თანამედროვე აღჭურვილობით. უკვე თითქმის 12 წელია ვოპერირებთ ბაზარზე. შარშან ჩვენ ჩამოვაყალიბეთ ფრანშიზის კონცეფცია. მოწეული გვყავდა უცხოელი ექსპერტი, რომელთან ერთადაც შევიმუშავეთ და უკვე აქტიურად გვაქვს დაწყებული მოლაპარაკება მეზობელ ქვეყნებთან.